როგორ მოკვდა გიორგი? რა მოხდა სინამდვილეში? ძალიან ბევრმა საინფორმაციო საშუალებებმა გამოაქვეყნეს, რომ ჩემი ვაჟიშვილი გარდაიცვალა ზედოზირებით. ეს არ ყოფილა ზედოზირება. სინამდვილეში რა მოხდა? იმ დილით მან დაურეკა ნარკოდილერს, სახელად დავით თუშმალიშვილი და უთხრა, რომ უნდოდა ორი ლირიკა. მან უთხრა, რომ ერთი ქონდა და ერთსაც გააჩითა და ამის შესაბამის მიწერ-მოწერას დავდებ ვიდეოში. ოღონდ ჩემ შვილს უნდა გადაერიცხა 100 ლარი. ჩემმა შვილმა ეს 100 ლარი გადარიცხა და ამის ქვითარსაც წარმოგიდგენთ. ახლა საიდან მაქვს ეს ინფორმაცია? მე პირადად მისი ტელეფონი გავტეხე კოდი, არ იყო რთული კოდი და შეძენი, მიუხედავად იმისა, რომ ამაში დიდი ცოდნა არ მაქვს და ამიტომ ხელთ მაქვს ყველა მიწერ-მოწერა ამ კონკრეტულ ნარკოდილერთან. რომ მივიდა ეტყობა იმას სინამდვილეში ლირიკა არ ქონდა, ეს ორი ცალი ლირიკა, თანხას ხო არ დაკარგავდა და მისცა რაღაც სხვა პრეპარატი. ამ პრეპარატს დაადგენს შესაბამისი ექსპერტიზა. ჩემმა შვილმა იგრძნო, რომ გახდა ცუდად. და თხოვა, რომ გადამიყვანეთო ხუდუშაურის კლინიკაშიო. იმან კიდე იფიქრა, ჩემს სახლში ცუდად არ გახდესო, სახლიდან გამოიყვანა, გამოიძახა ტაქსი და უთხრა, რომ რა ხუდუშაურის კლინიკაო, წადი სახლშიო. და გამოიძინე და კარგად იქნებიო. ჩემი შვილი არ იყო ისეთი ადამიანი, რომ ვიღაცისთვის რამე დაეძალებინა, თან მიხვდა რატომაც ეუბნეოდა, იმიტომ რომ იმას შეეშინდა, რომ სადმე იქ ტელეფონის ამოღება არ მომხდარიყო და მისი გვარი არ გაშერებულიყო და ამიტომ არ უნდოდა მისი კლინიკაში მოხვედრა. ამიტომ ჩემმა შვილმა უთხრა მას, რომ დედაჩემი წევსო ხუდუშაურშიო და დედაჩემს ვნახავო. ხო და ესეც საიდან ვიცი, იმიტომ რომ თვითონ მეუბნება, მომატყუაო, რომ დედაჩემიო ხუდუშაურში წევსო, ისე უნდოდაო ხუდუშაურში გადასვლაო, რომ ესეც კი მომატყუაო და მე უთხარიო, რომ არანაირი ხუდუშაური წადი დაწექი სახლში დაიძინე, გამოიღვიძე, ნაგავი, რა უფლება აქვს მაგას ვიღაცეებს რამე უთხრას. უკაცრავად. ხო და ესო რა ქვია. და ტაქსის მძღოლსაც იგივე უთხრა. ნასვამი არისო, შეიძლება ჩაეძინოს მანქანაშიო და არავითარ შემთხვევაში კლინიკაში არ მიიყვანოთო. მე რამდენადაც ვიცი, ეს გამომძიებელთან დაფიქსირებული აქვს ტაქსის მძღოლსაც. მე რო დავრეკე მის ტელეფონზე, ტაქსის მძღოლი იდგა უკვე ჩემს სახლთან სადღაც 10 წუთის მანძილზე. ჩავედი თუ არა, როგორც ვიყავი სპორტულებით, ჩუსტებით, ესევე ჩავედი და მე ვთხარი სასწრაფოდ წავიდეთ კლინიკაში. თქვა ამ დროს რეკას გიორგის ტელეფონი და რეკას ეს ვარიკა. მოკლედ ამ ეს ნარკოდილერი მეუბნება, რომ თქვენ რო ვიხართო, მე ვთხარი გიორგის დედა ვარ, კლინიკაში გადამყავსო. რა უნდაო მაგასო კლინიკაშიო, სახლში აიყვანეთო, არანაირი კლინიკაო. თან რაღაცა ესეთი მუქარა შერეული იმით. მე ვთხარი შენ დაგეკითხები თქო, გაუთიშე ტელეფონი და სასწრაფოდ წავედით კლინიკაში. რა მოხდა კლინიკაში? კლინიკაში მისვლისთანავე, ეხლა წარმოიდგინეთ სპორტულად, ჩუსტებით მისულ ადამიანს ყურადღებას არავინ არ გაქცევს, რა თქმა უნდა და ვეუბნები, რომ ცუდად არის ადამიანი, უგონოთ არის და სასწრაფოდ იარში შევიყვანოთ თქო. ხო და ესე იგი გამიწელე საათი, ეხლა მე ექიმის სახელს და გვარსაც გეტყვით, ანმარი კვახაძე. ესე იგი გამოვიდა ესე ვითომც რო აქ არაფერი, ხო და ესო რა ქვია, ხო როცა მოვიცლით გამოვალთოთ რაღაც მსგავსი. მოკლედ დაგვიანებით შეიყვანეს კლინიკაში. როდესაც მე ვნახე, ფერი ქონდა ვარდისფერი. პულსიც ქონდა. უკვე დაგვიანებულზე იქ მე რომ მთელ კარებზე ვარახუნებდი, ვამტვრევდი, რომ სასწრაფოდ ახლავე გამოდით, ვიდრე არ მოკვდება პაციენტი, მანამდე არ შეიყვანთ, და ბოლო-ბოლო რო იკადრეს გამოსვლა და რო შეიყვანეს, უკვე მწვანე ფერი ქონდა. რეალურად ფორმა 100-ში ყველაფერი წერია დაუზუსტებელი, ესე იგი, გულის გაჩერება დაუზუსტებელი, კომა დაუზუსტებელი, გამოდის ექიმი და მეუბნება ნახევარი საათის მკვდარიაო და CPR-ს ვაკეთებ. ქალბატონო, მე ვთხარი, ექიმი არ ვარ. ნახევარი საათის მკვდარ CPR-ს ვინ უკეთებს, მე ვთხარი, არ გადამრიოთ ახლა 5 წუთის შემდეგაც არ კეთდება ეგ თქო. რეებს მეუბნებით, მე ვთხარი. მოკლედ, ძალიან დიდი უყურადღებობა გამოიჩინა საავადმყოფო, მე არც ის მithქვავს, რომ ვთქვათ, კოლეგა იყო, არაფერი, უბრალოდ გამწარებული ვიყავი და ვერც კი წარმოვიდგენდი, რომ ადამიანი, რომელსაც უგონოთ მიიყვან საავადმყოფოში, იქ საავადმყოფო იმას ყურადღებას არ მიაქცევს. ასე სულ წუთებით გული გაუჩერდა. არც წერია გარკვევით რა პროცედურები იყო ჩატარებული, იყო თუ არა ინტუბირებული და ასე შემდეგ. მოკლედ გული ვეღარ ამოშავდა. სულ სულ რამოდენიმე წუთი იყო საჭირო იმისათვის, რომ გადარჩენილიყო. მერე ეს რო გაიგო იმ ვაჟბატონმა ნარკოდილერმა, რომ მე ტელეფონი გავტეხე, მისი ნომერიც ვიცოდი და ყველა ფერი გადარიცხვების და იმის შესახებ მობრძანდა. და პირველი რაც მითხრა ის არის, რომ ესაო მამა ჩემიო პოლიციელიაო და მოკლედ პოლიციამ გრიშავსო რა, რაღაც მსგავსი წაილუყლუყა. კარგი, მაგის შემდეგ მეუბნება, ხა ტოლს არ ვიტყვი, არ შეუშინები ვარ და არ უთქვავს რომ მოკლავო ან რაღაც ესეთი, მაგრამ სხვაზე მეუბნება, რომ იმას რა გონიაო, მე მკვლელობაზეც წამსვლელი ვარო. ხო და ეს ის რო არის ერთ ძალო თუ მოლო რომელმა უნდა გაიგონოს არ ვიცი და რომელს ეუბნებიან რაღაც მსგავსი და მე ვთხარი შენ რა გონია ახლა მე რო სიკვდილით შემაშინებ უკვე მკვდარ ადამიანს თქო. ყველა ინფორმაცია პოლიციას გადაცემული აქვს. სხვადასხვა შეხვედრა მქონდა, მე გამოვიცვალე გამომწიებელი, რომელიც არ მომეწონა, იმიტომ რომ ტელეფონის ნომერიც კი არ ჩაიწერა ამ ადამიანის, არ მინდა ახლა არც გვარების დასახელება ამ მომენტში და საქმე შემდეგში ვინც შემოხვდა პოლიციაში, მართლა ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ყურადღებისათვის, მოსმენისთვის და ასე შემდეგ, მაგრამ ასევე მინდა დავუსვა შეკითხვა. რატომ არ არის ეს ნარკოდილერი დავით, დაგვარი ვთქვი, თუშხანიშვილი, მგონი თუ თუშხანიშვილი წერია იქ, რატომ არ არის დღემდე დაკავებული? რატომ არ არის მისი ტელეფონი ამოღებული? რატომ არ არის გაშიფრული, რომ არა მხოლოდ ჩემი შვილის მიმართ, არამედ სხვებსაც ბევრი გადარიცხვები ექნებოდა გაკეთებული მისთვის და შეიძლება სხვებიც ასევე არიან გარდაცვლილები იმ საშინელი რაღაც პრეპარატით, რაც ახლა შემოტანილია საქართველოში და მინდა ახალგაზრდები გავაფრთხილო ამის შესახებ. კონკრეტულად პრეპარატის ქიმიურ შემადგენლობას და ასე შემდეგ, როგორც გითხარით, ექსპერტიზა დაადგენს. ისე ვიმეორებ და გავიმეორებ. მკვდარს სიკვდილის არ ეშინია. ერთადერთი, რასაც ვითხოვ სახელმწიფოსგან, რომ დაიცვან ჩემი ნაბოლარა შვილი, რომ ნაბოლარაც არ მომიკლან. და ვითხოვ ჯერ აი ამ ადამიანის დასჯას კონკრეტულად, ვისი მტკიცებულებებიც არის ამ წამლებთან დაკავშირებით გასაღებაზე და მერე მთელი ჩემი ცხოვრება მოვანდომებ ყველა ასეთი ნარკოგამსაღებლის სრული სიმკაცრით, კანონმდებლობის სრული სიმკაცრით დასჯას. ამასთან მინდა გითხრათ, რომ ნარკოდამოკიდებული ადამიანები აუცილებლად უნდა იყვნენ დაცულები, მათ არ უნდა შეექმნათ წამების მდგომარეობა და დისკომფორტი. ამაზე ცალკე ვფიქრობ კიდე, ცალკე ვფიქრობ იმასეც, თუ როგორ უნდა მოხდეს მათი თუნდაც დეტოქსი, რეაბილიტაცია და რაც ყველაზე მთავარია და რაც არ ხერხდება რესოციალიზაცია. ამაზე ცალკე ჩავწერ მერე ვიდეოს იმ გეგმებს, რა გეგმებიც მაქვს ამასთან დაკავშირებით. დღეს ძირითადად მინდოდა მხოლოდ ის მეთქვა, რომ ჩემი შვილი არ იყო ზედოზირებით გარდაცვლილი. მას ჰქონდა მიღებული თავისი ცოდნით ორი ლირიკა, სინამდვილეში ის ორი პრეპარატი რაც იყო, კიდევ ვიმეორებ, დადგინდება და ძირითადად მისი სიკვდილი დადგა იმის გამო, რომ ნარკო გამსაღებელმა არ მოისურვა მისი კლინიკაში გადაყვანა და ყველაფერი გააკეთა ამისათვის, რათა სადმე მისი სახელი არ გამოჩენილიყო და ამასთანავე ისევ მინდა გავიმეორო, რომ მართლა ყავს თუ არა მფარველი პოლიციელი მამა, ამის დადგენა მინდა და რა თქმა უნდა პოლიცია და ის ადამიანები, ვინც ამ საქმეს ხელმძღვანელობენ, რატომღაც მაქვს ამისი განცდა და იმედია, რომ ეს განცდა არ გამიცვლიდება, ამ ახალგაზრდას რაც შეიძლება მალე დააპატიმრებენ, რომ სხვა შვილები მაინც გადარჩნენ დღეს, ხვალ, ზეგ, მასეთ, ყოველ დღე შეიძლება კიდე ახალი მსხვერპლი დადგეს. მადლობთ.